Дроа гавигот. Дроа вимшелот. Дроа мивигот пасухеби. Ток-шоу Кронометри. Ека вебходзестан ертат. Радио Имеце. Պիտապեր էթերշիա գադեցիմա Кронометри, դղեոնդերի չունի գադեցիմիս ումարի գախոտ անալիտիկոսի զալանջը պարիցը. Ток-шоу Кронометри. Ека вебходзестан ертат. Радио Имеце. Მოგესალმებით, საღამოშიდობის ეთერშია ქრონომეტრი. სტუდიაში მუშაობს ეკავე ფხვაძე, როგორც გითხარით, ჩვენი სტუმარი გახლავთ ანალიტიკოსი ზაალან ჯაფარიძე, რომელსაც მივესალმები საღამოშიდობის პარტნიორს. მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ჩვენი ტელეფონის ნომრები 92-11-88-92-11-19 თუ სრულად გეკნებათ, რომ დასვათ შეკითხვა პირდაპირ ეთერში, შეგიძლიათ დაარეკოთ ამ ტელეფონის ნომრებზე. ჩვენ დღეს ჩვენ, რა თქმა უნდა, ბატონ ზაალთან ერთად მიმოვიხილავთ და ვისაუბრებთ ქვეყნის შიგნით და ასე გარეთ მიმდინარე ბოლო დროინდელ მოვლენებზე. ბატონ ზაალ, პირველ რიგში მინდა გითხოთ, პირველი კითხვა მინდა დავსვა ამ თაობაზე, გუშინ გამოქვეყნებული უკრაინულ საიტზე კიდევ ერთი ფარული ჩანაწერი, ამ შემთხვევაში ალბათ მოისმინეთ ხო უკვე აუდიო ჩანაწერი ნაციონალური მოძრაობის რაღაც შიდა პარტიულ დაპირისპირებაზე, რაც არის იქ საუბარი, გოგა კაბაშვილი და მისი ძმის, რომელიც გამოქვეყნდა. რა შეგიძლიათ ამაზე თქვათ, იმიტომ რომ რამდენიმე მოსაზრება მოვისმინე, რომ რაღაცნაირად თითქოს რაღაცა შიდა დაპირისპირება არსებობს ნაციონალურ მოძრაობაში და თითქოს ეს ჩანაწერები რაღაცა სპეციალურად ვრცელდება. თქვენი ვერსია როგორია ამ შემთხვევაში? ისეთ რა არის, საერთოდ როდესაც ასეთი ჩანაწერები ვრცელდება, ყოველთვის მიჩნდება ერთი კითხვა მათი ავტონტურობასთან დაკავშირებით, ეს ერთი, მაგრამ არ გაუკეთებიათ უარყოფის რაღაცა განცხადება, არც ლოკა გაბაშვილს ყოველ შემთხვევაში მედიასთან არაფერი უთქვამს. იცით როგორ არის, ხა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ნაციონალურ მოძრაობაში და ბრძოლები მიდიოდა, ამ ჩანაწერის გამოქვეყნებამდეც ვრცელდებოდა, ზოგი საჯარო სივრცეში, ზოგი კულუარულად, ყოველ შემთხვევაში მე ამის შესახებ გაცილებით ადრე ვიცოდი და უბრალოდ ნაციონალური მოძრაობა ბოლომდე ცდილობდა, რომ ეს შიდა დაპირისპირება, შიდა დისკუსიები, რაღაც სხვადასხვა დაჯგუფებებს შორის ინტერესთა შეჯახება გარეთ არ გამოეტანა, იმიტომ რომ იცოდა, რომ ეს მათ დაასუსტებდა როგორც პოლიტიკურ ორგანიზაციას, მით უმეტეს მას შემდეგ, რაც მათ დამარცხება განიცადეს. თუმცა ოფიციალურადაც გვახსოვს, ბატონო ზაალ, მაგალითად რამდენიმე პოლიტიკური ლიდერებიც გამოეყო ნაციონალურ მოძრაობას, მაშინაც იყო ეს საუბარი, ეხა ახალი პოლიტიკური ორგანიზაცია გირჩს გულისხმობ. ხო და სწორედ აი ეს იყო პირველი ჩანასახი მაშინ. ეხა სწორედ აი გირჩის გამოყოფა იყო ერთ-ერთი ნიშანი იმისა, რომ არც ისეთი შეკრული და მონოლითური პოლიტიკური ძალა ამოჩნდა ნაცმოძრაობა, როგორც შტაბეშტილების შექმნასაც ის ცდილობდა და ეს იყო, ვთქვათ, მისი ერთ-ერთი პლუსი საზოგადოების გარკვეული ნაწილის თვალში. აი, ისე ხედავთ, ისე როგორი შეკრული და მონოლითური ძალაა და ეს გარკვეულწილად, ვთქვათ, მისცემა თავზე. მაგრამ ეს მითი დაინგრა რეალურად. ხო, ესე იგი, ეს მითი ნელ-ნელა ინგრევა სწორედ აი ასეთი ტიპის ინფორმაციების გამოქვეყნებით. ანუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ალბათ ნაცმოძრაობის წარმომადგენელი ან დაადასტურებენ, ან უარყოფენ ამ ჩანაწერის რეალურობას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის, რაც ჩვენ აქვეყნ ვხედავთ, რაც აქვეყნ გვესმის და რაც კითხულობთ, რა ნაცმოძრაობის წარმომადგენლებს შორის მიდის ასეთი ტიპის საუბრები, ეს არის ერთ-ერთი ინდიკატორი იმისა, რომ პარტიაში არის დაწყებული გარკვეული რღვევითი პროცესი. ანუ ამას შეიძლება კრიტიკულ ზღვამდე ჯერ არ მიუღწევია, მაგრამ როდის ამოხეთქავს ეს და როდესაც გადაიზრდება უკვე უფრო სერიოზულ კონფლიქტში, ნუ ამის თქმა შეიძლება ვთქვა, ეს ყოველ შემთხვევაში პარტიას როგორც პოლიტიკურ ორგანიზაციას ასუსტებს. ეს არის ნიშანი იმისა, ყოველ შემთხვევაში თუ დავეყნდობით იმას, რაც ითქვა ამ საუბარში, ვთქვათ, გამოვიდეთ იქიდან, რომ ეს საუბარი რეალურად შედგა, რომ
არის გაჩენილი გარკვეული უნდობლობა პარტიის ლიდერის მიმართ. დიახ, ეს მითხოდა მეკითხა. ან გარკვეულ დისტანცირებას ცდილობენ ლიდერისგან, არ ვიცი, რაღაც ნაწილი ამ ნაციონალურ მოძრაობას. ხო, როგორც ჩანს, საერთოდ მაგაზია საუბარი რომ იქ ეხა მე რა თქმა უნდა ეხა არ ვიცი შიდა სამზარეულო ამ პოლიტიკური პარტიის, მაგრამ ხომ შემთხვევაში აშკარად ჩანს ის ნიშნები რომ ასე პარტიაში გარკვეული ჯგუფი არ არის მსად ყაყოფილი მიხელ სააკაშვილის მიერ ბოლოს გადმული ნაბიჯებით და ის თუ თქვა და ვის ეყრდნობა ის ამ პარტიაში, ანუ ვის მიიჩნევს თავი დასაყრდენად. Ну и რა თქმა უნდა იქნება სხვა მიზეზებიც რომელზედაც არ არის საუბარი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ტენდენცია ის რომ პარტიაში დაწყებული არის გარკვეული ესეთი ეს დესტრუქციული პროცესები, მოდით ასე ვთქვათ, სახეზე და ეს რა თქმა უნდა გაცმოძრაობას საარჩევნოდ სიძლიერეს არ მატებს. ვის უნდა აწყობდეს ვთქვათ ასეთ ოპონენტებს? ამიტომ რომ კიდევ ამბობ, მოვისმინე მაგალითად, რომ შეიძლება თავადვე გქონდეთ ამ სურვილი რომ ქვეყნდებოდეს ასეთი ტიპის აუდიო ჩანაწერები და ძალიან გახშირდა ბოლო დროს. რატომ უნდა ქონდეს? რატომ უნდა ქონდეს სრულილი პოლიტიკური პარტიას წარმოაჩინოს თავისი სუსტი მხარე და რატომ უნდა უნდოდეს ნაცმოძრაობას ის რომ საზოგადოება იქილიყოს სიმშელეს მასზე რომ აგა პარტიას რაღაცა შე დაპირისპირებია მე ეს მეგონი არ უნდა აწყობდეს არც ერთ პარტიას. შესაძლოა აი სწორედ ამ დისტანცირების გამო რომ ისინი ცდილობენ ლიდერისგან დისტანცირებას და ეს დაანახონ მოსახლეობას. მეგონი მათ ამის გაკეთება შეეძლოთ და შეუძლიათ აგონ ნებისმიერ დროს ხოლმე ჩანაწერების გამოქვეყნების გარეშეც. როგორც გააკეთა ეს ერთმა ჯგუფმა, ხო? ანუ ფიქრობთ რომ ამ ჩანაწერების გამოქვეყნება ის რომ ოპონენტების მიერ არის, არ ვიცი ამასაც ვერ ვიტყვით, ხა ვიცი ორგანიზებული ეს არავის და მიერ არ არის დამტკიცებული. ხო, ეს ჩვენ ხომ თავს საერთოდ მივოდეთ, ანუ ვის მიერ არის ეს ჩანაწერი გაკეთებული? დიახ, და არა მარტო ეს წინა ჩანაწერები, რომელიც ჯერჯერობით არ არის ცნობილი. ფაქტია რომ ეს ჩანაწერები არის გაკეთებული მათ მიერ ვის ინტერესებშიც შედის ნაცმოძრაობის როგორც პოლიტიკური ორგანიზაციის დაცუსტება და მისი თანამდებობის განდევნა პოლიტიკური სცენიდან, იმიტომ რომ სხვა მიზანი ასეთი ტიპის ჩანაწერების გამოქვეყნებას არ აქვს, იმიტომ რომ ეს ჩანაწერები თავიანთი შინაარსით, პათოსით რომ იმჟელოთ, ეს ყველაფერი ამ პარტიას ძალიან ნეგატიურ კუთხე წარმოაჩენს და მეგონი რა შეიძლება მივიღოთ ეს უფრო მას აკარგვინებს ელექტორატის იმ ნაწილსაც კი რომელსაც ჯერ კიდევ ჯერა აქვს ამ პოლიტიკური პარტიის. ძალიან საინტერესოა რას ფიქრობთ იმაზე მაგალითად რა შეიძლება მივიღოთ 2016 წლის არჩევნებამდე და საკმაოდ რო არის დარჩენილი და ძალიან ადრევაც დიახ შეიძლება ვიხილოთ კიდე რაღაც და მოვისმინოთ კიდე აუდიო ჩანაწერები. უმადური საქმეა არჩევნებამდე 10 თვით ადრე პროგნოზების გაკეთება. ნუ ყოველ შემთხვევაში მე ან ნაციონალური მოძრაობა როგორც ძალა, როგორც მე ვიმედოვნებ რომ ეს არჩევნები ჩატარდება მშვიდად. იმიტომ რომ მოლოდინები ძალიან მაღალი არის ამ არჩევნების მიმართ, მათ შორის საერთაშორისო საზოგადოების, ჩვენი პარტნიორების, რომლებიც თითქმის ყოველთვის ხას უსვამენ იმას, რომ ჩვენ იმედი გვაქვს რომ ეს არჩევნები იქნება სამართლიანი, გამჭვირვალე, დემოკრატიული, ანუ ძალიან დიდი აკუფსონი არის დადებული არჩევნებზე და ეს იქნება საქართველოსთვის კიდევ ერთი გამოცდა დემოკრატიაზე და კიდევ ერთი გამოცდა სხვათაშორის იმ ჩვენი სანუკვარი აკიმიზნების აკიმისახცევად, როგორც არის ევროკავშირში ინტეგრაცია, ნატოში ინტეგრაცია, ანუ თუ კიდევ ერთხელ დადასტურდა ის რომ ჩვენს პოლიტიკურ სპექტს, ჩვენს საზოგადოებას შეუძლია რომ უზრუნველყოს ხელისუფლების აკონფშუდებიანი გადაცემა და ჩვენ უკვე კიდევ ერთხელ ანუ მეორეჯერ ჩააბარებ ამ ტესტს, ეს რა თქმა უნდა იქნება წინსადგური ნამდვილი, მაგრამ ვარაუდობ რომ ხელისუფლების გადაცემა მოხდება ამ არჩევნებზე. ცითრა არის, მე არ ვიცი ხა ძალიან ჭრელია სიტუაცია, ძალიან ბევრი რამ შეიძლება შეცვალოს დარჩენილ 10-11 თვეში, იმიტომ რომ სოციალურ
ეკონომიკურ სიტუაციაზე იქნება დამოკიდებული ძალიან ბევრი რამ. ასევე იმაზე თუ რამდენად სწორად წარმართავენ ძირითადი პოლიტიკური აქტორები თავიანთ საინფორმაციო პროპაგანდისტულ კამპანიას. არ გამოურიცხავ არჩევნების მოახლოების კოლაბაზე კომპრომატების ომის კიდევ რამდენიმე ტალღა აქვე ვიხილოთ და შეიძლება უფრო მწვავეც. ასე რომ აი ეხლა ამ ეტაპზე მე ნამდვილად თავში ვიკავებდი რამე ზეთი პროგნოზებს გაკეთებს. თუმცა აქვე მინდა თქვა ეს დარჩენებზე აუცილებლად კიდე მინდა რაღაც შეკითხვა დავსვა. მიხეილ სააკაშვილს ჩამოერთო მოქალაქეობა, საქართველოს მოქალაქეობა, იყო რაღაც ერთ მოლოდინიც რომ შესაძლოა პრეზიდენტს არ მიიღო ეს გადაწყვეტილება, მაგრამ ფაქტია რომ გაითვალისწინა პრეზიდენტმა აი ეს რეკომენდაცია თუ რაც ქვია ამას და ჩამოერთო მას მოქალაქეობა. ელოდით ამას და რა შეიძლება ამას მოყვეს. რა თქმა უნდა მე ამას ველოდი, იმიტომ რომ პრეზიდენტი როგორც აკონ გარანტი ჩვენი კონსტიტუციის ვერ წავიდეს და კონსტიტუციის წინააღმდეგ. შეიძლება კონსტიტუცია კრძალავს მაგ მოქალაქეობას. ანუ სააკაშ როგორც ჩანს აკონ მოვიდა დადასტურება იმისა რომ სააკაშვილმა რეალურად მიიღო უკრაინის მოქალაქეობა და შესაბამისად დაიწყო კიდევ პროცედურები მისთვის საქართველოს მოქალაქეობის ჩამორთების თავობაზე და ეს არის განპირობებული ჩვენი კონსტიტუციით. აბა კაფეო და გაწერილი და პრეზიდენტი რომც ქონდა სურვილი ვერ წავიდა კონსტიტუციის წინამდე, თუმცა გაესმა მოსაზრებები რომ მას შეეძლოს ეს გაეფორმები რაღაც ასე პოლიტიკური განცხადებით რომ ასე შეერბილებინა თითქოს ეს ეფექტურად თქვა ყოფილი პრეზიდენტის ჩამოერთვა მოქალაქეობა, მაგრამ ნუ ახლა მან ეს არ გააკეთა, იმიტომ რომ მას ისედაც თქვა ადანაშაულებს ჩვენი საზოგადოების ერთი ნაწილი რომ თქვა ეს არის გარიგებაში ნაცმოძრაობასთან და ამიტომაც მან როგორც ჩანს რომ მას გარკვეული სიმპათიები აქვს ნაციონალურ არის სულ ესე იგი 17 გართულება და შეასრულა ის რაც უნდა შეასრულებინა კონსტიტუციით რაც იყო თქვა გაწერილი. კი ბატონო, რეკლამა გვაქვს ეთერში და რეკლამის შემდეგ ისევ არჩევნებზე გავაგრძელებ საუბარს. ток-шоу ქრონომეტრი ეკავე პროცესთან ერთად რადიო იმეცე. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ანალიტიკოსი ზაალ ანჯაფარიძე გახლავთ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ბატონო ზაალ, საუბრობდით არჩევნებზე და ეს თემა რომ ამოვწუროთ, რა მინდა კიდევ ერთი კითხვა დავსვა. ძალიან არაერთგვაროვანი სიტუაცია იქნება 2016 წლის არჩევნებისთვის. ანუ მე გულისხმობ იმას, რომ არა ისეთი როგორიც იყო თქვა 2012 წელს, როდესაც ორ ძალას შორის მიმდინარეობდა ბრძოლა და იყო რაღაცნაირად ფიქრობდათ მოსახლეობაც, რომ ეს არა, მაგრამ ეს. დღეს არ გვაქვს ეს მდგომარეობა, ხო? არ ვიცი. მაინც ფიქრობთ, რომ მაგალითად ქართულ ოცნებასა და ისევ ნაციონალურ მოძრაობას შორის იქნება კონკურენცია თუ სხვა პარტიებიც თქვათ რაღაცნაირად იქნებიან აი ამ ველზე? როგორია თქვენი? აქ კარგად გქვით, სხვა პარტიებიც. დიახ, არ ვიცი, როგორ შეიძლება თქვა დავინახოთ და შევხედოთ. სერიოზულად რომ შევხედოთ, საგდეს ჯერჯერობით, აი ჯერჯერობით, აი დღევანდელი მოცემულობით ორი ძირითადი პოლიტიკური ძალა, ეს არის ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება, რომელიც ქმნიან ასე ვთქვათ პოლიტიკურ ამინს პოლიტიკურ სპექტრში და სოციოლოგიური გამოკითხების მიხედვითაც ეს ორი ძალა მიიჩნევა მთავარ. თუმცა ამ სოციოლოგიური გამოკითხვებით, ბატონო ზაალ, ნაციონალურ მოძრაობას არ აქვს ესე გაზრდილი? არა აქვს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არც დავარდნია ისე რომ თქვათ ეს სულ გამქრალი იყო, თქვათ. ხო, არც ესე, კი ბატონო. კი, აქვს აქვს შემცირებული რეიტინგი, მაგრამ ნუ აი ესე თქვათ 13-15% აქ ფრაგლებში ვერ ხავს, მაგრამ ნუ არის და ხო შემთხვევაში ალტერნატიული პოლიტიკური ძალა, მესამე ძალა, რომელსაც ამდენს ლაპარაკობენ და წერენ, ჯერჯერობით აი რეალურად პოლიტიკურ არენაზე არ გამოჩენენ. ახლა ატალია ირაკლი ალასანია და მისი პარტია თითქოს აქ ცდილობენ რომ ასე ძალას დაფიქსირდნენ, მაგრამ ნუ ჯერჯერობით ისინი ამას მე მგონი სათავეში კარგად ეფექტურად ვერ ახერხებენ. მოდით გავიხსენოთ პატრიოტთა ალიანსი, რომ ბოლოს უკვე აი საგარეჯოში არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანია. ალიანსიც რა თქმა უნდა ნელ-ნელა იკრებს ავტორიტეტს, მას აქვს თავისი ნიშა, სწორედ აი ეს მინდოდა მეთქვა რომ პატრიოტთა ალიანს ვერც ქართული ოცნება და ვერც ნაცმოძრაობა და ვერც ირაკლი ალასანიას პარტია ვერ წართმევს იმ ნიშას, რაც მათ აქვთ. ანუ მათ
კაფიოთ განსხვავებული იდეოლოგია აქვთ და ელექტორალური სეგმენტი, რომელზედაც ისინი მუშაობენ და მინდა გითხრათ, რომ ეს სეგმენტი არც ისე მცირეა. განსაკუთრებით ბოლო დროინდელი მოვლენების ფონზე, როდესაც ეს ევროსკეპტიკური განწყობები იზრდება ჩვენთან, ასნერად უფრო მეტი მოთხოვნა ჩნდება ეროვნულ პატრიოტულ დისკურსზე. Da akıdan kavmdinari sırada motkhonuyla baz izdeba izet politikon zarabza da izet liderebze doğruyuz kavti iki ve patriotta alliansta sva katım zgavsit akı dırsas regis konu politikon akı parti yapsta magra meha cercero bit patriotta alliansiz gavlena mayıç hararis ha izet yuro man სერიოზული კონკურენცია გაუწევს ქართულ ოცნებას და იგივე ნაცმოძრაობას. ანუ ვერც ნაციონალურ მოძრაობას. თუნდაც იგივე თქვათ აი რესურსული კუთხით, ეხა ასე თქვია რესურსები, თქვათ ორგანიზაციული, პარტიული სხვა ფინანსური რესურსები, ნუ ჯერჯერობით ამხრივ კონკურენციას ისინი ადრე გაუწევენ. ეს ფონზე თქვათ ეხა გაუდიო ჩანაწერებზე საუბრობდით, როდესაც თქვათ ნაციონალურ მოძრაობაში შესაძლოა აფსურდ განხეთქილების რაღაცა პროცესები დაიწყოს ძალიან ღიად. Ჯერ ჩვენ არ ვიცით ეს რეალურად მიიყვანს თუ არა ნაცმოძრაობას ისე დიდ განხეთქილებამდე პარტია უბრალოდ აქა დაიშალოს რაღაცა ფრაგმენტაცია მოხდეს მაგრამ თუ ეს მოხდა რა თქმა უნდა ამით გამოთავისუფლდება ველი სხვა პოლიტიკური მოთამაშეებისათვის გასაგებია მოდით კიდევ ერთი სუბიექტი ნუ პარტია არ არის ჯერ მაგრამ ძალიან დიდი რეზონანსი გამოიწვია პატა ბურჭულაძის და აი ფონდის გამოჩენამ პოლიტიკურ სარბიელზე თუმცა ნუ ისინი ამბობენ რომ ეს მხოლოდ ფონდია და ჯერჯერობით არანაირი პოლიტიკური პარტია არ არის მაგრამ ნუ ანალიტიკოსები და ექსპერტები ფიქრობენ რომ რა თქმა უნდა ეს რაღაცა ჩამოყალიბდება პარტიად და აქ არაფერი არ არის გასაკვირი მე მყავთ მათი რამდენიმე წევრი ეთერში და ნუ არც ამბობენ ხოლმე და არც არას რა იქნება სამომავლოდ ნუ ასეც იქნება დარწმუნებული ვარ ისინი არასოდეს იტყვიან არც ხოლმე არას ვიდრე საბოლოოდ არ ჩამოყალიბდებიან, ნუ მათი ლიდერი არ ჩამოყალიბდება. შეიძლება თქვათ რომ გადახედოთ ახლა მათ ვინ არიან ამ ფონდის წევრები, რომ რაღაც ალტერნატიულ ძალად იქცეს საპირწონე ძალად მაგალითად. მე ახლა ცოტა არ იყოს მიჭირს მათი შანსების შეფასება, იმიტომ რომ უნდა ჩატარდეს პროფესიული სოციოლოგიური კვლევა, რომ გავიგოთ რეალურად რამდენად არიან ისინი მოხოდრილი მოსახლეობის დობის ველში. იმიტომ რომ კი რა თქმა უნდა ხა პატა ბურჭულაძის პერსონა აქ თამაშობს ძალიან დიდ როლს და შეიძლება გადამწყვეტ როლს და ეს არის სწორედ ჩვენი პოლიტიკის ერთ-ერთი ნიშანთვისება რომ ყოველთვის ეს პერსონებზია აგებული და ამას წინათ ერთ-ერთი გაზეთმა ჩაატარა გამოკითხვა და როგორც აღმოჩნდა 49% არ მგონი მზად რომ ის ეს მასხმა თუ ის მიიღეს მონაწილეობის არჩევნებში. ანუ პერსონიფიცირებულია ძალიან დიდოზე ჩვენი პოლიტიკა. თუმცა ბევრი სკეპტიკურადაც უყურებს მე რაც ვნახე სოციალურ ქსელებში იყვნენ ადამიანები რომელიც ფიქრობენ რომ ხა ნუ ძალიან პატის ვცემთ მაგრამ ის არის საოპერო მომღერალი და თქვათ მისი პოლიტიკაში მოსვლა მე პირადად მივესალმები პოლიტიკაში ახალი სახეების და ახალი სისხლის ეკა შემოსვლას მაგრამ იმ დათქმით ვინ არიან ისინი? იმიტომ აქ ადამიანურ და პერსონალურ ფაქტორს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ხა პატა ბურჭულაძეს ძალიან დიდი ფორა სხვა პოლიტიკოსთან შედარებით, რომ ის სარგებლობს ჩვენ მართლმადიდებლური ეკლესიის და პატრიარქის ძალიან მაღალი ნდობით. ეს ერთი. ანუ ეს მას აძლევს ძალიან დიდ უპირატესობას. საკმარისი არის თუნდაც მან მიიღოს მონაწილეობა არჩევნებს გაწვდა პოლიტიკაში მოსვლა თუნდაც ირიბი მხარდაჭერა გამოხატული ეკლესიის მხრიდან რა თქმა უნდა ეს სერიოზური ელექტორალური იქნება თქვა უპირატესობა მეორე რომ მისი ბიოგრაფია განსხვავებით ძალიან ბევრი ჩვენი პოლიტიკოსი ბიოგრაფიისგან არ არის დამძიმებული სხვადასხვა უსიამოვნო ფაქტებით. ესე ძიმე შლეიფი მას არ მოყვება. ესეც არის უპირატესობა და რა თქმა უნდა მისი საერთაშორისო ავტორიტეტი და კავშირები. კი ბატონო. ანუ ეს ყველაფერი და კიდევ სხვა ფაქტორები რა თქმა უნდა მას აყენებს უპირატეს
აკუნ დგომარეობაში და ეს უკვე თავად მასია დამოკიდებული თუ მოვა თუ არა პოლიტიკაში. ხა მე პირადად ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ყოველთვის უსვამდი კითხვას, რომ პატა ბურჯულაძე პოლიტიკაში მოდის როგორც თქვათი კეთილშობილი რაინდი თქვათა ალტრუისტი, რომელსაც უნდა რაღაცა შეცვალოს და ამის შეჭიროს თავს თქვენ კომფორტის ზონა და თავის თქვათ ყველაფერ ისაცმას აქვს, თუ ის მაინც არის რაღაცა ახალი პოლიტიკური კომბინაციის ერთ-ერთი ელემენტი, რომელიც შეიძლება თამაშდება თქვათ არჩევნებში და ჩვენ ამის თავი ჯერ არაფერი არ ვიცით. აქვე მინდა კითხოთ რეკლამაზე, სანამ გავალთ და ეს თემა ამოწუროთ და მე საგარეო საკითხებს მინდა რომ მივხედოთ რეკლამის შემდეგ. ვიძინა ივანიშვილი შესაძლო დაბრუნება პოლიტიკაში. რას ფიქრობთ ამაზე? Ну, ზიათიძი გურმა გააკეთა გუშინ წინ ამის შესახებ განცხადება. დღეს კი ითქვა, რომ არც ესე არ არის საქმე რამდენიმე წერმა მათ შორის ეს უარყო, მაგრამ რადგან რაღაცა ჩანასახი არსებობს, შესაძლებელია ვთქვათ, რომ ის ჩაერთოს პოლიტიკაში. ეს რამდენად მიცემს ქართულ ოცნებას, ვთქვათ, იმის საშუალებას, რომ ოდნავ მაინც რეიტინგზე იზრუნოს, იმიტომ რომ არის მოსაზრება, რომ ეს არის რეიტინგზე ზრუნვა, მაგრამ ეს რამდენად დაეხმარება ქართულ ოცნებას? მისმის თქვენი კითხვის არსი და ჩემ პასუხს დავიწყებ იმით, რომ მინდა დაგაბრუნოთ 2013 წელს. როდესაც ბიძინა ივანიშვილი წავიდა პრემიერ მინისტრობიდან, მან წერილი გამოაქვეყნა და იმ წერილის ბოლო პასაჟში ხო ასეთი ფრაზა, რომ ყველაზე დიდი სკეპტიკოსებისთვის ვიტყვი, რომ თუ საჭირო გახდა მე დაბრუნდები პოლიტიკაში. კი, ეს ნათქვამი აქვს ნამდვილად, გვახსოვს ყველას. ანუ მან კარი ღიად დაიტოვა პოლიტიკაში დასაბრუნებლად და პერმანენტულად შემდეგ მედიასთან, როდესაც ეს კითხვა ისმებოდა, ის ამბობდა, რომ ჯერ ამის საჭიროება არ არის და არ ბრუნდება პოლიტიკაში. ისაც ახლა თქვა გახმაურდა იგივე ზვიად ძიძიგურის და კიდე სხვა პოლიტიკოსების ქართული ოცნებები. ეს არის ტიპიური ინფორმაციული კონფლიქტი ჩემს აზრით, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილმა თავის ბოლო ტელე ინტერვიუში ტელეკომპანია იმედთან ძალიან მკაფიოდ აკუთ თქვა, რომ მე წინა საარჩევნო კამპანიის დროს აკვ დავეხმარები და მხარს დაუჭირე ქართულ ოცნებას, მაგრამ მას არ უთქვია, რომ ის აუცილებლად პოლიტიკაში დაბრუნდება და ამას კოალიციაში ნაკლებად მიიჩნევთ ამას რაღაც სიმართლესთან ახლოს, როგორც ჩანს. მე არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ივანიშვილს იმის განაცხადი, რომ ის აუცილებლად დაბრუნდება პოლიტიკაში, არ გავკეთებია და ხა შეიძლება ძიგურმა არის საღადო კულვარული წყაროებიდან იცის, ამაზე მე არ შემიძლია არაფერს თქვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მისი განაცხადიდან არ ჩანდა, რომ ის აპირებს პოლიტიკაში მობრუნებას ოფიციალურად. და არც ამ დღეებში, ვთქვათ, იგივე მის ორგანიზაციასაც არ გაუკეთებია განაცხადი. დაუჭიროს არჩევნებში მის მიერ დაფუძნებულ კოალიციას, შეიძლება ფინანსურად დაეხმაროს, მისი ავტორიტეტი რაღაც წაახმაროს, მაგრამ ხა დაბრუნდება თუ არა ის პოლიტიკაში, ეს იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ რა კონდიციაში იქნება ქართული ოცნება არჩევნების წინ. არჩევნების წინ. კი ბატონო, რეკლამა გვაქვს ეთერში და რეკლამის შემდეგ უნდა ვისაუბროთ და აი ამ ბოლო პერიოდში ნატოს მინისტერიალი და თურქეთ-რუსეთის დაპირისპირებაზე დაგველოდეთ. ток-шоу ქრონომეტრი ეკავე პროცესთან ერთად რადიო იმეცე. დავრუნდით პირდაპირ ეთერში ზალ ანჯაფარიძე ანალიტიკოსი გახლავთ ჩვენი გადაცემის სტუმარი. გადაცემის მესამე ნაწილია, ბოლო ნაწილი და ჩვენ საგარეო საკითხებზეც მინდა რამდენიმე კითხვა დაუსვა ბატონ ზალს. ნატოს მინისტერიალთან დაკავშირებით კომუნიკე ნატოსი, რომელზეც ასევე აი ეს არაერთგვაროვანი მოსაზრებები გაისმა, თუმცა ოთხი თავი დაეთმო იქ საქართველოს და ამნიშნულოვანი და ნუ იქიდან რაც შევიტყვით, ეს იყო, რომ მაპის გარეშე საქართველო ნატოს წევრი ვერ გახდება. რატომ შეიქმნა გარკვეული ილუზიები ბატონ ზალ? იყო გადაჭარბებული მოლოდინები მაპით თუ მაპის გარეშე? რას ფიქრობთ? თუ ეს თქვა თავდაცვის მინისტრის ბოლოდროინდელმა განცხადებამ გამოიწვია მაინც და მაინც? არა მარტო მისმა განცხადებებმა, საერთოდ ბოლო 10 წლის მანძილზე ჩვენი ქართველი პოლიტიკოსები პრაქტიკულად ყველა ძალიან სწოდავდა ამ კუთხით, რომ ყალბ მოლოდინებს უქმნიდა ჩვენს საზოგადოებას საქართველოს ნატოში გაწევრიანების თქვათ ვადებზე და შესაძლებლობებზე და შესაძლოა ამანაც შეასრულა გარკვეული როლი იმ ევრო
სკეპსისის გაძლიერებაში, როდესაც ეს მოლოდინებელი არ მართლდებოდა და მოსახლეობას იმედ გაცრუებოდა, ფრუსტრაცია იუფლებოდა. პრინციპში ჩემთვის პირადად ნატოს მინისტერიალის გადაწყვეტილება მოულოდნელი არ ყოფილა და აბსოლუტურად გაუგებარი იყო ის რაღაც გადამეტებულად ოპტიმისტური პროგნოზები, რომელსაც აკეთებდა ჩვენი თალკეული თანამდებობის პირები, რომ ძალიან ისეთი ოპტიმისტური და ისეთი რაღაც მესიჯს ველოდებით ამ მინისტერიალი და სიამდვილეში მოხდა ის, რაც უნდა მოხდარიყო პრინციპში. თუმცა კომუნიკე არ იყო ძალიან უარყოფითი კონტექსტის საქართველოსთან მიმართებაში. არ იყო, მაგრამ მიაქციეთ ყურადღება ერთ რამეს, იმიტომ რომ ძალიან სამწუხაროა, ჩვენი მოსახლეობის დიდ ნაწილს არ მიუწვდება ხელი ინტერნეტზე და არ შეუძლია ორიგინალში წაიკითხოს ეს კომუნიკე, ნუ თუნდაც ენობრივი ბარიერის გამო. იქ არის ძალიან ძი მნიშვნელოვანი მინიშნებები, რომელიც პრინციპში თუ კარგად ჩახვდა ადამიანი, საკმაოდ კაფიო სურათს შეუქმნის მას, თუ რას უნდა ელოდოს საქართველოს უახლოეს მომავალში ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. იქ არის მაგალითად აზდეფადე eventual membership, ანუ ეს არის თანდათანობითი გაწევრიანება. სიტყვა თანდათანობითი ნიშნავს იმას, რომ ეს პროცესი შეიძლება გაიწელოს რამდენიმე წელიწადი. თუნდაც იგივე მონტენეგროს შემთხვევაში 2009 წელს მიიღო მაპი და წარმოიდგინე 6 წელი მიდიოდა მისი თქვათ შემზადება, მომზადება მანამდე, ვიდრე მას შესთავაზეს მოლაპარაკებების დაწყება წევრობაზე. თუმცა გარკვეული დავალებები გარეთ ითქვა კიდეც მონტენეგროს არ აქვს შესრულებული ისე როგორც საქართველოს, ესეც არის. ეს რაღაცა მეთქვა რომ ჩვენ მონტენეგროსთან დაკავშირებით ვართ ცოტა უფრო წინ და თუ თქვათ ჩვენ მოგცეს მეტი, შეიძლება ჩვენ იმდენი წელიწადი არ დაგვჭირდეს ამისათვის. მაგრამ დიახსოვრად ის, რომ მონტენეგრო არ არის ჯერ ბოლომდე ადაპტირებული ნატოს სტანდარტებთან, მაგრამ მათ მიიღო მოწვევა ნიშნავს იმას, რომ ნატოში გაწევრების გადაწყვეტილებაზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს პოლიტიკური კონიუნქტურა, საერთაშორისო კონიუნქტურა, ის თუ რა სტრატეგიული სიტუაცია არის მოცემულ მომენტში, რა რისკები არის თქვა უახლოს საშუალებადიან პერსპექტივაში. ეს ყველაფერი ითვლება ნატოს შტაბინაში და ამის ნიადაგზე მერე კეთება მოწვევა ამ თუ ქვეყნისადმი. ხა, საქართველოსთან მიმართებაში მოწვა ვერნაირად ვერ გაკეთდებოდა და ვერც მაპის შეთავაზება იქნებოდა, იმიტომ რომ რისკები არის ძალიან მაღალი. რომც გადავდოთ გვერდზე, თქვათ რუსეთის წინააღმდეგობა, თუნდაც ვიცნობ ჩვენს ტერიტორიაზე არის ორი მთლიანი კონფლიქტი და ის, რომ ჩვენთან სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა არ არის თად ისეთი, რომელიც თქვათ შეესაბამება ნატოს სტანდარტებს და თუ წაიკითხეთ იგივე მინისტერიალის კომუნიკაში არის კიდე შეკითხვები დემოკრატიის დონესთან დაკავშირებით, იქ შეგვახსენეს სხვათაშორის, რომ აი ბოლო მოვლენები, რაც უკავშირდებოდა მედიის თავისუფლებას და კანონის უზენაესობას, ანუ გასაგებია თუ ვისი ძალისხმევით მოხდა ეს პასაჟი ნატოს მინისტერიალის საბოლოო განცხადებაში, მაგრამ ნუ ამას დავანებოთ აქვე. ვიზე გაგწეჭი მაინც. მეგონი ყველამ კარგად იცის თუ ვისი ძალისხმევით მოხდა ეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესეც რომ არიყოს, ნატო იზღვევს თავს ჯერჯერობით და მას ურჩევნია, რომ საქართველოსთან კონდეს თანამშრომლობის ის ფორმა, რომელიც აქვს ბოლო წლების მანძილზე, რომ ის მილნელა ნაბიჯნაბის ზრდის ჩვენთან თანამშრომლობას. ასე გაძლიერებული პაკეტი, რომელიც მივიღეთ უელსის სამიტზე, სავარაუდოდ ვარშავის სამიტზე იქნება უფრო გამდიდრებული და თქვა დამატებული ახალი კომპონენტები. და კიდევ ერთი მომენტი, იგივე მინისტერიალის განცხადებაში მენიშნა ერთი აქ პასაჟი, რომ იქ ეწერა, რომ საქართველო უნდა უფრო სრულად გამოიყენოს ის ინსტრუმენტები, რომელსაც მას აძლევს ნატოს თანამშრომლობა. მათ შორის ნატოს საქართველოს კომიტეტი. ანუ მე ეს ასე გავიგე, რომ როგორც ჩანს ამ ინსტრუმენტების სრულად გამოყენება ვერ ხერხდება, რადგანაც ამაზე ჩვენ მიგვანიშნეს.
საინტერესოა ძალიან სხვათა შორის. ამასთან ერთად საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციასაც ეუდება, რომ მიიღებს და საქართველოს შეძლებს, თქვათ, შენგენის ქვეყნებთან ვიზა სხვათა შორის დღეს გავრცელდა. ოპტიმიストური არის. დიახ, ევროპელი დეპუტატების მოწოდება ვიზო რეჟიმთან დაკავშირებით, ევროკავშირს მოუწოდებენ 31 პარლამენტარი აგზავნის ამფიათერს. სხვათა შორის გამიკვირდა, რომ იქ ერთ-ერთი ხელისმომწერი იყო იაცეკ სარიუშვილი, რომელიც არის ჩვენი ხელისუფლების დიდი კრიტიკოსი. ძალიან საინტერესოა, თუმცა ძალიან ერთგულოვანია ეს განცხადება, მერაც ნახ. ეს ევროპარლამენტარი არის ევროპის სახალხო პარტიიდან, შეხოთაშორის, რომელიც არის ჩვენი ხელისუფლების, ნუ ამჟამინდელი ოფიციალური ხელისუფლების ყველა დიდი კრიტიკოსი, მაგრამ როგორც ჩანს, იქ ან წარმუშავებს ჩვენ ლობისტებმა, ან ხელისუფლება იმუშავა, ან შეიძლება მათ გააცნობიერეს მომენტი საკმაოდ იშნულობა, რომ თუ თქვა საქართველო ვერ მიიღო ვიზა ლიბერალიზაციის რეჟიმი, ამას შეიძლება კიდევ უფრო გააღრმავოს ევროსკეპტიკური განწყობები და ყოველ შემთხვევაში ეს ძალიან მისაწვდომებელი ნაბიჯი არის. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ მივიღებ თუ არა, ნუ ძალიან ოპტიმისტური პროგნოზებია. Ну, პროგნოზები არ ოპტიმისტურია, მაგრამ მაინც რჩება ეს რაღაც 1%, როგორც ხო ძაი 99%, მაგრამ შეიძლება იმ 1%-მა გადასწონოს თუ კი. Ну, საუბარი იყო აქამდე უკვე რო ტექნიკური სამუშაოები არის ძალიან კარგად შესრულებული, მაგრამ პოლიტიკური გადაწყვეტილება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, პოლიტიკური გადაწყვეტილებაზე არ დამოკიდებული თვით და თუმცა ტექნიკური სამუშაოებზეც ალბათ უნდა ითქვას თუ კი ჩვენ შევასრულოთ ყველა მოთხოვნა, გააჩნია რა ხარისხით იქნება შესრულებული, იქ რა კონ ჩვენ ქულები გვეწერება ხოთაშორის. მე არჩი როგორც ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ და ბატონი ბაქრაძე, რომელიც არაერთხელ ამ დღეების მანძილზე ჩვენ ჩავთეთ ეთერში და სტუდიაში ძანდებოდა, ნუ ყველა ტექნიკური სამუშაო არის უმაღლეს დონეზე და შეფასებები გვაქვს ძალიან კარგი და ამ ხრით თავი არის, რომ ჩვენი და ევროპელი შეფასებლების პოზიცია აქ იყოს ერთნაირი. ხა კიდევ შეიძლება ჩვენ თვლით, რომ ის შესრულებულია უმაღლეს დონეზე, მაგრამ გააჩნია, როგორ აფასებს ამას ევროკავშირის მონიტორინგის მისია, იმიტომ რომ ეს შესრულების ხარისხი, როგორც გითხარით, ფასდება ქულებით და მაგალითად აი მაგალითისთვის გეტყვით, რომ აი ბოლოს წინა შეფასებაში მეოთხე ბლოკში, რომელიც ეხებოდა თქვათ უმცირესობების უფლებების დაცვას და გადაადგილების თავისუფლებას, ჩვენ ქონდა მიღებული 10-7 და 18 ქულა. ანუ ბოლომდე რაღაც რაღაცები მაინც არის შესრულებული. ალბათ ესეც ოპტიმიზმის საფუძველს იძლევა, მე რაც თქვი ახლა ეს ევროპელი დეპუტატების რაღაცნაირად ხდია. რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგი არის, ეს თქო. და გვაქვს ამის მოლოდინი, რომ საბოლოო გააწყობის, უკვე მიღების წინ, რომ ამის ნაწილი გამოქვეყნდა, ეს თქო კიდევ ერთი კონტრიბუცია არის იმისათვის, რომ თქვენ მოგვქცენ ეს რეჟიმი. მაგრამ აქვე მინდა ვთქვა, რომ ეს ჩვენი მსმენელებს გასაკუთრად, რომ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ 5 დეკემბრის მერე პირდაპირ შეგვიძლია. ო, არა, რა თქმა უნდა, ამაზე არაერთი გამარტივება გავაკეთეთ. ეთერში რომ იქაც არის რაღაც ტექნიკური სამუშაოები, სავარაუდოდ კი, სავარაუდოდ საფულიდან ეს იქნება შესაძლებელი და არ მანამდე. რომ არ გაგვივიდეს ჩვენ საზოგადოებაში. რომ არ შევუქნა და ბოლო კითხვა გადაცემა დასასრულისკან მიდის, ბატონზალ, თურქეთ-რუსეთის დაპირისპირება და საქართველო, რაც გლობალური საკითხია, გასაგებია, მაგრამ ჩვენ მეზობლები არიან, ვითარება პრინციპულად ცხრება ორივე ქვეყანა რაღაცნაირად ბრალდებებს უყენებს ერთმანეთს. აი ეს ლავროვის და იმის შეხვედრაც კი იყო ბოლოს საგარეო საქმეთა მინისტრის თურქეთის, თუმცა ანუ ლავროვის განცხადება, რაც მე ნახე, ის ამბობს, რომ იქ მისგან განსხვავებული და ახალი ვერაფერი ვერ მოვისმინეო. თავიდან იყო საუბარი, რომ საერთოდ არ იყო მედიისთვის ცნობილი ამ დახურულ შეხვედრაზე კონკრეტულად რაზე იყო საუბარი. რა შეიძლება, ან როგორ შეიძლება განიმუხტოს ვითარება? მოდით ასე ვთქვათ, რომ რადგანაც შედგა დიალოგი ორი ქვეყნის საგარეო უწყებების ხელმძღვანელებს შორის, ეს უკვე არის პოზიტიური დასაწყისი. დიალოგი შედგა და მე იმედი მაქვს, რომ პროცესი მას დაცხრობისკენ წავიდეს, იმიტომ რომ რუსეთს არანაირი კრიტერიუმებით არ აწყობს და არც შეუძლია კონფლიქტის ესკალაცია სამხედრო კუთხით, იმიტომ რომ მან იცი შესანიშნავად, რომ ეს იქნება მისი დაპირისპირება ნატოსთან და ნატოსთან რუსეთის დაპირისპირება მისთვის იქნება კატასტროფის მომასწავებელი. ეს იციან კარგად კრემლშიც.
და თუმცა გარკვეული მუქარა ნარე ვიტონი პუტინს ქონდა აი 3 დეკემბრის გამოსვლა რო გავიხსენოთ იცით რა არის შეხოთეშურის გამოსვლასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო მოსაზრებები გაჩნდა რომ მიუხედავად ამ რიტორიკისა ამ გამოსვლაში იგრძნობოდა ის თუ რამდენად დიდ ზეგავლენას ახდენს რუსეთის შიდა პოლიტიკაზე საგარეო თქოს ფაქტორები ანუ პუტინმა ერთგვარად აი შეარბილა რიტორიკა და ექსპერტების უმრავლესობა მიიჩნევს რომ ეს იყო ერთგვარი გზამილი დასავლეთისთვის რომ რუსეთი არაპირებს კონფლიქტის ესკალაციას თურქეთთან და საერთოდ ის არაპირებს თქოს აი შემდგომ თქო დაპირისპირებას დასავლურ სამყაროსთან. ანუ პოლიტიკური გზით ამ კონფლიქტის მოგვარება არის შესაძლებელი და ისიც რა არის მე ვფიქრობ რომ ალბათ მოხდება გარკვეული ზემოქმედება თურქეთზე რომ მან გადადგას რაც გარკვეული ნაბიჯები იმისკენ რომ მოხდეს დეესკალაცია ამ დაძაბულობის სარაუდოდ რუსეთის ისე რომ სახე შეენარჩუნოს თქვათ მისი შიდა აუდიტორიის წინ ალბათ შეეცდება ასერი გამოსავალი მონახოს იბერგეთ ყოთეს რა იქნება მაგრამ ყოველ შემთხვევაში არც ერთი მხარე არ არის დაინტერესებული კონფლიქტის ესკალაციაზე მე უფრო სხვა კითხვა მიჩნდება რომ ვინ იყო მთავარი ბენეფიციარი ვისაც აწყობდა ეს რომ რუსეთს და თურქეთს შორის მომხდარიყო ეს ესკალაცია იმიტომ რომ თურქეთი იყო ნატოს წევრი ქვეყნები და ყველაზე უფრო ლოიალურად განწყობილი რუსეთის მიმართ და ფაქტიურად გამოვიდა ის რომ რუსეთ და თურქეთს შორის ამ ესეთი კონფლიქტის პროვოცირებით ისაგებელი საკუთხება ვისაც სურთ რომ თქვა რუსეთი დასუსტდეს და იქ შეგვეს პრობლემები იმიტომ რომ რეალურად რუსეთი ძალიან ბევრ ამას კარგავს თურქეთთან კონფლიქტით. თქვა შეჩერდა იგივე თქო სამხრეთის აი საქმე ნაკადი შეჩერდა ეს დიდი ეკონომიკური პროექტები რომელსაც რუსეთი თუ თურქეთი ერთობლივად გეგმავდნენ და ამის გამო რუსეთმა დაკარგა ძალიან სერიოზული თქო ბერკეტები. ანუ ნაკლებად ზარალდება თურქეთი ვიდრე რუსეთი აი ამ ეკონომიკური სანქციებით თქვა. მე ასე მგონია რომ ამ კონფლიქტიდან რუსეთი უფრო დაზარალებული გამოვა ვიდრე თურქეთი. გასაგებია ჩვენ რო ამოიწურა სამწუხაროდ გადაცემი ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ანალიტიკოსი ზაალ ანჯაფარიძე საუბრობდა ჩვენთან პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა რომ გვისმენდით სოციალზე. საინფორმაციო გამოშვება, ახალი ამბები, უშრობის საბჭოს მიმდინარეობის საკითხები და სხვა თემები გელოდებათ, ასე რომ დარჩით იმედის არხზე. მე გემშვიდობებით მომდევნო პარასკევამდე ნახვამდის. დროა გავიგოთ. დროა ვიმსჯელოთ. დროა მივიღოთ პასუხები. ток-шоу хронометр ეკავე ფოძესთან ერთად რადიო იმეცე